ასე რაღაცა, ანუ სამოტივაციო სტიკერებს ვაკრავ ხოლმე საწოლზე, როგორც კი ჩემ ცხოვრებაში პრობლემები დაიწყო. მაშინ პირველი სიტყვა იყო, რომ ცხოვრება იმად ღირს, რომ იბრძოლო. Ну, იბრძოლო და ასე დაასრულებოთ ეს სტიკერი, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან როგორც კი ვიტყვი, რომ всё ვიღლები ამ სტიკერს, როგორც კი შევხედავ, მახსენდება იმაზე, ანუ იმაზე რთული პერიოდი. ვიდრე დღეს ვარ და მაშინ თუ ვიბრძოლე და გამოვედი, ვიცი რომ დღესაც ვიბრძოლებ და შემწევს ძალა, რომ კიდე უფრო უკეთესად ვიყო. სხვადასხვა ამპუტაციის მერე თმაზე ვიყავი ძალიან გაბრაზებული, რადგან მე რომ მომწონდა ისევე რომ ვერ მიკეთებდა. მერე გაბრაზდი, შევიჭარე და ახლა ეგ ბრაზით დავძლიე და ვიზრდი. ჩემს ნივთებში ჭარბობს ბორბლიანი ნივთები. ველოსიპედზე ძალიან ისე შეყვარებული ვარ და ველოსიპედები აქვს. ამას ეს ძალიან ისეთი, ანუ საბერძნეთიდან გამომიგზავნა ჩემ მეგობარმა, ის ფერი ახან არის მაგიტა. ეს თავისი მოხატულია, ესეც იმ მეგობარმა გამომიგზავნა, ნესი. ეს ანუ ველოსიპედის ჩაფხუტი მარია მამაჩუკა ჩემ მეგობარმა. ახლა გავიდეთ. არც ისე ცუდი გემო არა აქ ისე, უბრალოდ მეზარება. მოკლედ დილით ცოტა ისე ენერგია არ მაქვს, ამიტომ ტელევიზორით ვცდილობ მომხიზლებას. ზოგი რას უყურებ ზოგი რას და ერთადერთი პრეტენზია გვყავს ბაჭიტა და თუ შეგიძლია რომ მოაწყდა. ეს არის ერთადერთი წევრი, რომელიც უპრეტენზიოდ უყურებს იმას, რასაც მე უყურებ. ჩემი დილის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია ყვავილების მორწყვა. ახლა ცოტა დამაგვიანდა, მაგრამ მეც მორწყავ. ნუ ეტლი სახლში როცა არ ისვენებს, ასე აკეთე მდგომარეობაშია და ნუ ეტლი ჩემი გარეცხოვრების ნაწილია. ჩემთვის ყვავილების მარცვა ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი ნაწილია, რადგან ანუ ზოგადად მოვლა ჩემთვის ძალიან ახლო ამბავია, რადგან ჩემი ოჯახის წყალობით მოვედი დღემდე, ჩემი ოჯახის მზრუნველობით და როცა ვუყურებ ყვავილებს, ჩემი ცხოვრება მახსენდება, როცა ანუ სხვის დახმარების გარეშე, როცა ვერ ყვავილობენ, თუმცა მაინც თუ ეხმარება ვინმე წყლის დასხმით, მიწის შეცვლით, შეუძლიათ რომ გაიხარონ და ძალიან ისეთი ბმა გვაქვს მე და ყვავილებს. მოკლედ, ბევრი სირთულის მიუხედავად, ბევრი პრობლემების მიუხედავად, ასე ერთ მუშტად შეკრამ ერთმანეთის გაძლიერება მოგვიყვანა იქამდე, რომ დღეს მართლა ძალიან ისე ყარდა ძლიერ ადამიანებად ვიქეცით ამ პრობლემების მიუხედავად. და მადლობა მინდა უთხრა ჩემს ოჯახს თანადგომისთვის, რადგან ოჯახის ყველა წევრი, ჩემი ძმა, დები, დიშვილი, მამა, დედა, ყველა და ჩემ მეგობრები, ვინც მართლა მხარში მედგენ, იმათ დამსახურებაა, რომ დღეს ვარ აქ და გესაუბრებით თქვენ. და ახლა მინდა, ანუ ჩემი ძმა, დიშვილი გაგაცნოთ. გოგა,
და მინდა გოგა რომ მითხრა თუ უყურებ რუბრიკას და თუ მაგწონს. მოდი ჩემთან. გადა. უყურებ რუბრიკას? კი. მაგწონს? კი. მე ძალიან მომწონს თათოს მე ტელევიზორში გადაღებული ვიდეოები. მერც მადლობა რომ თათოს წამლები გაუჩინეთ და ახლა თათო ისე კარგადაა რომ ის რა ქვია არაფერი არ არაფერი კაი მოკლედ ეს არის ჩემი ძალიან ისეთ საუკეთესო მეგობარი ადამიანი რომელიც ძალიან ბევრ რამაში მეხმარება ჩემი დები ხომ მეხმარება რაღაცა ანუ პირადი ჰიგიენაში და ანუ იმდენად ახლო ადამიანია რომ ანალოგიურად ესეც ძალიან ბევრ რამაში მეხმარება სანამ ხატავთ ანუ ეს საუბრებით წიგნზე რომელიც ახლა ხანს დავიწყე თუმცა უკვე ძალიან ისეც საინტერესო წიგნია იქეთ დასვენდი და სხვა შორის ამ წიგნშიც ამპიტერებულ გოგოზეა მეგობრობაზეა და ძალიან საინტერესოა ნამდვილად, იმიტომ რომ ბევრ რამეს ას გასწავლის. სამზარეულოში თავსაფრის გარეშე. მე ლამაზად თქვენ მიგათ რა? იმედია გემრიელი გამოგვივიდა. და არ მოვიწამლებით.